მე მგონი მივხვდი ბაღი რატო გააკეთა და სოფელს რატო დაუბრუნდა სულხით ამ ხელა პრობლემების გამო. ძალიან უკვე აი ძალიან საინტერესო გადასვლა იყო. მთლად აკრძალულ ზონაში რომ წვივში მომხვდა უკვე. ანუ მოდის ზემოთ მოდის ეხლა დარტყმები. რატო? ანუ რა? არა, სუხიტას ბაღი არ იცი? მე ვიცი არტოს ბაღი, ვერის ბაღი და სუხიტას ბაღი. სუხიტას ბაღი, კი. სხვას მე არ ვაღიარებ ბაღად. სუხიტას ბაღი მეც ვიცი ეხლა სურათით შემხვდა ამას წინათ. რამოდენიმე ხნის ეს თოვლზე გედო სურათი მე. ძონძიკასი ალბათ. ბაღის ის მოეცადე. ბევრი საყვარლობა რაღაცეებიც. კი, არა, ეგ სურათი აქ უნდა მქონდეს. გაჩვენებ, რომელ სურათზე გეუბნები. მოიცადე, აი. სუხიტას აქვს ბაღში ფოტო? აი ეს ხო ეს. დიახ. კი. ეს პაჭუნა თითები შენია? ანუ მაგათ პადაგრა არა გაქვს. ძალიან კარგი ის არის. და არც დეზი არა მაქვს. კი. და ნახე, აგე. ნახე რა ბაღი. ფეხებზე ფეტიში ხო არა? არა, არა. კაია ეს, კაი კაი ფოტოა. გინდა შენც გადაგიღო ეგეთი? როცის ფეტიში არა, უბრალოდ შურს. მე მშურს უბრალოდ. ფორმატი არ მაძლევს მაგის საშუალებას, თორემ მე ფეხის თითებით სასწაულებს ვაკეთებ. ნეკათიძე ფჩხილი გაქვს იქა? მე უბრალოდ მთელი ფეხები მშურს და მაგიტო ეგ. მე შემიძლია აი ესე გავაკეთო, უყურე? აი ესე შემიძლია გავაკეთო. გინდა გაჩვენო? აცადე ადამიანი ცუდად არის. რაღაც ისეთი რა უნდა მაჩვენო, მაცადე.